დღესაღამოს იმედის მაყურებელი ტრანსსექსუალის აღიარება სიხილავს სიმართლის დრო იმ ქალბატონისა, რომელიც ადრე მამაკაცი იყო ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური გადაცემა, სადაც აქამდე დაფარული ბევრი საიდუმლო გამჟღავნდება. ნანკა კალატოზიშვილი თავად ისაუბრებს, რამდენად გახსნილი აღმოჩნდა მისი სტუმარი. ნანკა, საღამომშვიდობის და გისმენთ. მოგესალმებით. Ჩემი სტუმარი საკმაოდ გახსნილი იყო და ალბათ საზოგადოება ნელა-ნელა რომ უფრო ტოლერანტული ხდება ამაზე თავად კესერია სითამამე მეტყველებს. ესეთი ადამიანები არსებობენ და მე თუ მკითხოთ, დისკრიმინაცია არ უნდა იყოს. ალბათ მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი ტრანსსექსუალია, ჰომოსექსუალი თუ ჰეტეროსექსუალი, მთავარი იყოს პიროვნება და რაღაცას არ ამარტო თავისთავისთვის, არამედ გარე სამყაროსთვისაც აკეთებდეს. პირადად მე ფორმატისგან მიუხედავად ძალიან გულშემატკივრავდი კესარიას, რადგან ის ალბათ ერთ-ერთია იმ მრავალრიცხოვან ადამიანთა შორის, რომლის მთავარი მოტივაცია გარკვეული მიზეზების გამო დიდი თანხის მოგება იყო. მე წარმატება მინდა კესარიას ვუსურვო და ვუსურვო ისიც, რომ საინტერესო იყოს საზოგადოებისთვის არა მარტო იმიტომ, რომ ის არის ტრანსსექსუალი, არამედ რაღაცა თავის მიზნები განახორციელოს და შედგეს როგორც ჩვეულებრივი ადამიანი.